თქვენ იმყოფებით სიუს სამზარეულოში და დღეს ჩემი მეგობრის თხოვნას ვასრულებ. ირისი მოვიმზადეო. 6 კვერცხი ავთქვიფოთ და დავუმატოთ 180 გრამი შაქარი. მასა უნდა გათეთრდეს და გახდეს ორჯერ მეტი მოცულობის. შემდეგ უნდა დავუმატოთ 4 სუფრის კოვზი თაფლი და მწიყვე მარილი. მარილი აუცილებელია ნამცხვარში გემოების ბალანსისთვის. შემდეგ უკვე ცალკე ავიღებთ ფქვილს 250 გრამს, შემდეგ ვანილს, კაკაოს 4 სუფრის კოვზს და სოდას 1 ჩაის კოვზს. ამ ყველაფერს გადავურევთ და შემდეგ გავცრით უკვე გათქვეფილ მასაში. შემდეგ უნდა გავყოთ ეს მასა სამ ტოლ ნაწილად, შეგიძლიათ თასები გამოიყენოთ იმისთვის, რომ ზუსტად გადაანაწილოთ და გამოვაცხოთ 180 გრადუსზე დაახლოებით 10-12 წუთი. ურბილესი გამოდის. შემდეგ უკვე გადავიდეთ კრემზე, 200 გრამი კარაქი, ვანილი და შესქელებული რძე ავთქვიფოთ და წაუსვათ ფენებს. შემდეგ გავაფორმოთ ეს ყველაფერი მორჩენილი ნაწილებით და გემრიელად მიირთვით.